რაპირიუ ჩანს თქვენს კოლეგებში არის ვინმე რა ვიცი ძალიან მხიარული სახეებით იყვნენ ყველანი მარტო იმიტომ არ უნდა იყო მხიარული სახით რომ ეს ამდენი ადამიანი 50 დღის განმავლობაში შენი მოქალაქე ქუჩაშია და აპროტესტებს პროცესს და ასეთი სამხიარულოც არაფერი ჭირს მგონი ძალით იმხიარულებენ საკუთარ თავს ვინმესთვის ხომ არ შეგიტყვიათ განწყობის ცვლილება რომ შეიძლება არ დაძლიოს დღეს ვეტო მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს. ახლა ჩვენ დარბაზში ვხედავთ გამოცხადებულ საქართველოს ღალატის ქრონიკას, როდესაც მარჯვენა მხარეს გავიხედავთ, სადაც ჩვენ შევედავთ იქიდან. ფაქტობრივად ამ ადამიანებს უკვე, რა ვიცი, ყველაფერი დაავიწყა ამ ერთმა კაცმა მართლა და რა უნდა გადაგიხადოს, რა უნდა შეკპირდეს, როგორ უნდა გაიძულოს, რომ ჩაიდინო ის, რასაც ჩადიხარ და მართლა სიმბოლურია, როდესაც გუშინ წინ იყო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და დღეს ეს ადამიანები ცდილობენ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა, აი ბრძოლით მოპოვებული დამოუკიდებლობა მოსპონ. ღმერთმა დაიფაროს, რომ არჩევანი მათზე იყოს. მე დარწმუნებული ვარ, რომ არჩევანი არის ქართულ ხალხზე, რომელ არჩევანსაც ქართული ხალხი აუცილებლად გააკეთებს, მიუხედავად იმისა, რომ მას ისინი ხედავენ თუ როგორ ღალატობენ ეს დეპუტატები საკუთარ სამშობლოს და დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ხალხი გამოიმარჯვებს ამ ბრძოლაში და საქართველოს შეუნარჩუნებს იმ დამოუკიდებლობას, რომელიც ჩვენ მოპოვებული გვაქვს. თუმცა სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ, რა ვიცი, მე დღეს ვეუბნებოდი მათ მაგალითად, რომ არ მგონია, რომ 1, 2, 10 SMS-ი მაინც არ კონდეს ვინმეს მისული, საკუთარი ახლობლებიდან, მეზობლებიდან, მეგობრებისგან, რომ რას ჩადიან, მაგრამ, რა ვიცი, ერთმა კაცმა გადაუწონა ყველაფერი, ვიღაცას თურმე სიას პირდებიან, ვიღაცას თურმე ფულს პირდებიან, მაგრამ ასეთ წრილმანზე თურმე შეიძლება, რომ ადამიანმა სამშობლო გაყიდო და უღალატო, ეს არის სამწუხარო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯობა ქართული ხალხის მხარეს იქნება, მიუხედავად იმ გადაწყვეტილებისა, რომელიც უკვე ეჭვი არ მეპარება და მიიღებენ და მხარს დაუჭერენ ვეტოს დაძლევას, ქართული ხალხი აუცილებლად გამოიმარჯვებს. გამოიმარჯვებს ის ხალხი, რომლებიც ყოველდღიურად აპროტესტებენ და დღესაც გარეთგანან ახალგაზრდები. და ამ ახალგაზრდების მოტივაციით, ამ ახალგაზრდების შეძახილით, შემართებით აბსოლუტურად ყველა თაობა ჩვენ ქვეყანაში მაცხოვრებელი და დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯობა აუცილებლად ქართლის მხარეს იქნება. ეგრეთ წოდებული ხარება, ზვიად ხარაზიშვილი წრეებს ურტყამს პარლამენტს, ფოტოებს უღებს ხალხს და ასე პირდაპირ ეთერში გიანონსებთ, რომ მაგალითად ხაბეიშვილი უარესად იცემებაო, უარესი მოუაო, უარესი დაემართებაო. ხო, ის არის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ოფიციალური პირია და ოფიციალურად ემუქრება ოპოზიციური პარტიის ლიდერს. ალბათ ეს ზღვარი გადალახა ამ ქვეყანამ და მათი მხრიდან იქნება კიდე უფრო მეტად ზღვარ გადალახული ნაბიჯები ამ კანონის მიღების შემდგომ. თუ ელით ამას და რა პასუხი გაქვს? როდესაც დარბაზში ხედავთ რა ხდება და ადამიანები მზად არიან ქვეყანას უღალატო, როგორ შეიძლება გაგვიკვირდეს მაგალითად გარეთ სპეცდანიშნულების რაზმის ხელმძღვანელი როგორ ემუქრება ადამიანებს. ხო დაინახეს კარგად, რომ არავის არაფერი აშინია, არც არაფრის ეშინია, არც ცემის ეშინია, არც მუქარის ეშინია, არც შანტაჟის ეშინია, არც სამარცხინო ზარების არაფრის არავის არ ეშინია. საკუთარი ხალხის გასამხნევებლად მისულს ხომ არ გავდა უფრო მეტად ბატონი ხარება თქვენი აზრით? რომელგან ბატონო? საკუთარი ხალხის გასამხნევებლად მისულს ხომ არ გავდა უფრო ბატონი ხარება პერსონალური მისულს? რა თქმა უნდა, ჩვენც ხო გვაქვს ინფორმაციები, რომ ყევები არის აბსოლუტურად ყველგან, როგორც ძალოვან სტრუქტურებში, როგორც სპეციალური დანიშნულების რაზმში, როგორც პოლიციაში, როგორც საპატრულო პოლიციაში, საჯარო მოხელეებში, აგერ დღეს ჩვენ ნახეთ მოსამართლეების განცხადებები, აბსოლუტურად ყველგან არის ყევები. ადამიანები ხედავენ რეალურად რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ამის შემდეგ მათ გამხნევება ჭირდებათ, როგორც ჩანს, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნონ ეს პოზიციები, მაგრამ რუსული ოცნების, ივანიშვილის ხელისუფლების, ივანიშვილის პარტიის გადარჩენის 1% აღარ არსებობს, მაგრამ ქართველი ხალხის გადარჩენის და ჩვენი ქვეყნის გადარჩენის 100%-იანი მაგალითებს ხედავთ და დარწმუნებული ვარ, რომ ესეც ასე იქნება.